გამარჯობა, მე თემო ვარ. ამჯერადაც ჩემზე მოგიყვებით. კადრებს იმ ყოველდღიურობაზე და გარე ფაქტორებზე ვაჩერებ, რომელიც ერთი შეხედვით არაფრის მთელია. შეიძლება, მაგრამ ჩემი მომავლის ბილიკების გაკვალვაში კომპასის როლს აქვს. სანამ ჩემს ოცნებას ავისრული და რომელიმე ევროპულ გემზე ლეგალურად სამუშაოს ნახავ, მანამდე ყოველ არდადეგებზე ქალაქიდან სოფელში გავრბივარ. ეს გაზაფხულზე მე და ჩემმა ძმამ სწავლას თავი დავანებეთ და თურქეთში წავედით სამუშაოდ. ჩვენ როგორც მომავალმა მეზღვაურებმა ზღვის ჰორიზონტს მიღმან დაგეგმილი საოცნებო სამსახური დაუკარგეთ თითქოს. ბევრი აღარ გვიფიქრია, ჩავალაგეთ ჩანთა და მთებს მიღმან, თურქეთში დავიწყეთ სამუშაოს ძებნა. ჩვენს გადაწყვეტილებას ბევიაჩემ ძიმეჩო. თურქეთი ბებიაჩემთვის მეზობელი სახელმწიფო კი არა, ის თურქ-სელჩუკები არიან, საუკუნეების წინ გვაწიოქებდნენ. მოთქვა უნდა ბებიაჩემი, განა ამიტომ გაგზავნეთ და გასწავლეთ, რომ თურქეთში სამუშაოდ წახვიდეთ, ხო? და მიშა საყვედურობდა. სამუშაო როგორ არ უნდა იყოს, შენს ქვეყანაშიო. მოკლედ მე და ჩემი ძმა დღემდე ვხუმრობთ. მიშამ ჩვენი თურქეთში სამუშაოდ წასვლით, ბებიაჩემის სახით ერთი მხარდაჭერი დაკარგავ. არადა შეიძლება ითქვას მე და ჩემს ძმას ძალიანაც გაგვიმართლა. ესების მშენებლობაზე ძღოლებად მოვეწვეთ. გვირაბის სიღრმეში ბეტონი შექონდა და მიწა გამოქონდა. ძიმე სამუშაო იყო, მაგრამ კარგი ანაზღაურობა ჰქონდა. თვეში $1500-ამდე. პარალელურად თურქულსაც სწავლობდით. მოკლედ დაუგეგმეთ, მე და ჩემმა ძმამ ერთი წელი გაუჩერდეთ ფული დავაგროვოთ და სახლში საქართველოში დაბრუნებულებმა რამე პატარა საწარმო გავხსნათ. გეგმები ჩაგვეშალა. კომპანია სადაც მუშაობდით, ჟანდარში დაგვასმინეს. ადგილობრივებმა არალეგალური მუშები ჰყავთ და დეპორტი მომცეს. ერთი წელი ამეკძალა თურქეთის საზღვარის გადაკვეთა. საქართველოში დაბრუნებისთანავე ინგლისურში მეცადინეობა დაიწყო. მაგრამ სასწავლებელში საბუთები მაინც აღვადგინა და სწავლა გავაგრძელა. ჩემი ახლობელი, რომელსაც რამონდენიმე დღის წინ მანდარინის მოსავლის ასაღებად გაუყევი, მამშვიდებს. ორი ფაკულტეტი მაქვს უნივერსიტეტში დამთავრებული, მაგრამ პროფესიით დღესაც არ მუშაობ. შენი შვილო, ასახელე კარგად ისწავლე, ძალიან იყავ. ასახელე გვარი სოფელი. ებია ჩემიც ყოველ ოჩობათს იმედით მაცილებს ქალაქში, რომ შაბათ კვირას ისევ დაუბრუნდები.